მოდი გავარჩიოთ მაგალითი, სადაც გვაქვს ჩოგბურთის ბურთების სარგებლიანობაზე საუბარი და ჯერ ზღვრულ სარგებლიანობას შევხედოთ და გრაფიკიც ავაგოთ ამის, ანუ როგორ გამოიყურება, როგორ იცვლება ზღვრული სარგებლიანობა ყოველი მომდევნო ჩოგბურთის ბურთის დამატებით. ახლა პირველი ჩოგბურთის ბურთი არის ყველაზე ღირებული, იმიტომ რომ საშუალებას მაძლევს რომ ვითამაშო ჩოგბურთი და 100 არის მისი ღირებულება. შეიძლება გაგიჩნდეთ კითხვა 100 რა? და საქმეც ეგაა რომ სარგებლიანობაზე ვსაუბრობთ და ამიტომ ხელოვნურად შემოტანილი ერთეულებია, იმიტომ რომ გადამწყვეტი ის კი არ არის თვითონ ერთეული რას წარმოადგენს, გადამწყვეტი ისა სხვადასხვა რაოდენობა ჩოგბურთის ბურთების რანაირ სარგებლიანობასთან არის ასოცირებული, ანუ ერთმანეთს როგორ შეედრება. მაგალითად, მეორე ჩოგბურთის ბურთი უკვე ნაკლებად ღირებულია, ნაკლები სარგებლიანობის მომტანია და აქ წერია კიდეც რომ პირველის 80% არის, ხო? მაგრამ მაგის მიზეზი ის არის რომ პირველი განსაკუთრებულად ღირებული იყო, იმიტომ რომ საშუალება მომცა მეთამაშა ჩოგბურთი, მეორეც მაინც არ არის ზედმეტი, იმიტომ რომ ახლა შეიძლება ვთქვათ პირველი თუ დავკარგე, მაინც მქონდეს ჩოგბურთის თამაშის საშუალება და ასევე პირველი თუ შორს გადავარ და ეგრე ხშირადაც არ დამჭირდეს რომ გავეკიდო და მოვიტანო, ხო? და ასე შემდეგ შეგვიძლია გავყვეთ და ყოველი მომდევნო ჩოგბურთის ბურთი უფრო და უფრო ნაკლებად ღირებულია და რაღაც მომენტში უკვე არც მიცვლის არაფერს, ანუ მე-6 რომ დამიმატე, სულ ერთი იყო ჩემთვის და შეიძლება იმდენი დამიმატო რომ აღარც მინდოდეს და პირიქით მინდოდეს რომ უბრალოდ მოვიშორო, იმიტომ რომ ყველგან ჩოგბურთის ბურთები არის და დავიღალე მაგით, ხო? ასე რომ მოდი ვნახოთ როგორ გამოიყურება გრაფიკი ამ ყველაფრის. ესე იგი, აქ გვაქვს ბურთების რაოდენობა გადაზომილი და ზემოთ სარგებლიანობის ღერძი. და მოდი ვნახოთ, ესე იგი, პირველი ჩოგბურთის ბურთი ასოცირებული არის სარგებლიანობასთან 100. ესე იგი, ვართ აი აქ. შემდეგ მეორე ჩოგბურთის ბურთი, რომელიც შედარებით ნაკლებთან ასოცირებული არის 80 და არის აი აქ. მესამე ჩოგბურთის ბურთი იყო 60, ანუ 20-ით იკლებს, ხო, ამ მაგალითში. შემდეგ არის 40, აქ არის 20. შემდეგ მივედით საინტერესო მომენტზე, როცა რეალურად არაფერი სარგებელი აღარ მოაქვს ჩემთვის ამ კონკრეტულ ბურთს და შეგეძლო არც მოგეცა და შემდეგ უკვე პირიქით უარყოფითი არის ჩემთვის ამდენი ბურთის სახში ქონა. და თუ შევაერთებთ ამათ, ახლა ნაცვლად ცალკეული ბურთებისა რომ ყოფილიყო, ვთქვათ, რაღაც ვთქვათ, ხილის წონა ან ასე შემდეგ, მაშინ ცოტა უფრო უწყვეტი გამოვიდოდა ეს ყველაფერი და შეგვიძლია შევაერთოთ კიდეც ეს გრაფიკად, წყვეტილი ხაზით შევაერთებ და როგორც ხედავთ, გამოდის კლებადი ტიპის მრუდი, ანუ დახრილობა აქვს ისეთი, რომ რაც უფრო შორს მივდივართ, მით უფრო და უფრო იკლებს და ისევ მივაქციოთ ყურადღება იმას, რომ ეს არის ზღვრული სარგებლიანობის ერთეულები, ხო? ანუ marginal utility. და თუ დაუკვირდებით, საკმაოდ გავს, როგორც იქცევა ეს გრაფიკი, მოთხოვნის მრუდს და რომ დავფიქრდეთ, ლოგიკურიც არის, იმიტომ რომ მოთხოვნის მრუდი შედგენილი არის ინდივიდებისგან და ინდივიდის შემთხვევაში, ვიღაცის შემთხვევაში, ვისაც ეს ჩოგბურთის ბურთები აქვს, ну, პირველი ჩოგბურთის ბურთი გადასარავი ძალიან კარგია, მეორე კი ბატონო, მესამე მეხუთე ასე შემდეგ ნაკლები და ნაკლები ღირებულება აქვს ყოველ მომდევნო ჩოგბურთის ბურთს და მოთხოვნის გრაფიკი რეალურად არის უბრალოდ ასეთი ინდივიდუალური პრეფერენციების კომბინაცია, ხო? და ლოგიკურია, რომ მოთხოვნის მრუდიც იქნება ისეთი, რომ პირველი ზღვრული რაოდენობა გაცილებით უფრო ღირებულია და რაც უფრო იმატებს და იმატებს რაოდენობა, მით უფრო და უფრო ეცემა ღირებულება, იმიტომ რომ ყველას აქვს უკვე საკმარისი ის რაღაცა, რის მოთხოვნაზეც არის საუბარი. მაგრამ ახლა ეს არის ზღვრული სარგებლიანობა. ზღვრული სარგებლიანობა. და მოდი ნახოთ სრული სარგებლიანობა როგორი იქნება. ანუ ამის გრაფიკიც ავაგოთ, მაგრამ ჯერ შევხედოთ როგორ გამოიყურება. ესე იგი, ხედავთ რომ როცა პირველი ბურთი გაქვს, მარტო ეგ ერთი ბურთი გაქვს და ამიტომ სრული სარგებლიანობაც არის ზუსტად იგივე, ხო? არის 100. ანუ არაა გასაკვირი რომ გრაფიკზე დაიწყებ იგივე ადგილას. მარტო ერთი გაქვს, სრულიც ეგაა. მაგრამ შემდეგ მეორე რომ დაემატება, ხო? ანუ მეორე ჩოგბურთის ბურთიც გაქვს. ესე იგი, პლუს 80 უნდა იყოს, ანუ ამას ვამატებთ 80 და გვაქვს ახლა სრული სარგებლიანობა 180. ანუ შემიძლია დავიტანო კიდეც უკვე გრაფიკზე ეს, რომ მეორე ბურთისთვის სრული სარგებლიანობა არის 180. შემდეგ კიდევ ერთი ბურთი თუ შევიძინე, მაშინ წინა ორის სარგებლიანობას უნდა დაემატოს, ესე იგი პლუს 60 იქნება. ანუ აქ რა რიცხვიც მიწერია, ემატება წინა სრულ სარგებლიანობას, ხო? და მომცემს 100, კი არა და 240, რომელიც არის სადაც არის 240, სადღაც აი აქ დაახლოებით. და ასე შემდეგ, ანუ ძალიანაც აღარ გავყვები ახლა შორს, 40 დავუმატებთ მომდევნო ბურთი მაჩუქეს ვთქვათ და ახლა 280 მაქვს, ესე იგი 40, 80 აი აქ, რაღაცა აი ასე. თლად იდეალურად მე მგონი ვერ დავასვი, მაგრამ არა უშავს. სადღაც ცოტა ქვემოთ, აი ეგ იქნება. მეხუთესთვის უკვე 300 არის, 300 იქნება სადღაც ალბათ აქ.
აღარცა გრაფიკზე, მაგრამ მე-6-ისთვის ისევ 300-ია, ანუ არ შეცვლილა არაფერი, ხო? იმიტომ რომ 0 სარგებელი მომიტანა, კერა და სარგებლიანობა და მე-7-მ რეალურად დამაკლო სარგებლიანობა, ანუ აქ დაემატა +60, აქ დაემატა +40, +20, მერე 0 და მერე -20. იმიტომ რომ ამდენი ჩოგბურთის ბურთიც აღარ მინდა და ამიტომ ჩამოვედით ისევ 280-ზე რაღაც აქ. და ეხლა რა თქმა უნდა ისევ ჩოგბურთის ბურთები ცალკეული, ანუ დისკრეტული რაღაცებია, ანუ ვერ გექნება 1/9 ჩოგბურთის ბურთი, გექნება რეალურად, მაგრამ ის ნახევარი არ შედის. არ ვითვლით მაგ ბურთის ღირებულებას რეალურად, ხო? და ამიტომ თუ უბრალოდ წარმოვიდგენთ, რომ თქვა სხვა პროდუქტი რომ გქონოდა, რომელსაც უფრო ესეთი წვრილმანი ეს ექნებოდა ბუნება, ან თქვათ რაგინდ მცირე რაოდენობა შემეძლებოდა მქონოდა რაღაცა ესეთ გრაფიკს მივიღებდით. და ეს არის სრული სარგებლიანობის, ანუ total utility, ეს არის marginal utility. და თუ დაუკვირდებით, როგორ კავშირშიც არის ამ ზღვრული სარგებლიანობის გრაფიკთან ეს სრული სარგებლიანობის გრაფიკი. თავიდან რა თქმა უნდა ერთი და იგივე წერტილიდან იწყება და სანამ დადებითი მნიშვნელობის მქონე არის ზღვრული სარგებლიანობა, ანუ აი ამ ღერძ ზემოთ სანამ არის ზღვრული სარგებლიანობა, მანამდე სრული სარგებლიანობა იზრდება. მაგრამ როგორც კი მოვედით 0-ში, ანუ მე-6 ბურთი უკვე 0 ღირებულობის მქონეა, ხო? აღარ გაიზარდა, ანუ ერთ დონეზე დარჩა სრული სარგებლიანობა და შემდეგ უკვე პირიქით მინუსებში წავედით და ამიტომ ესეც ჩამოვიდა. ანუ რაღაცნაირად ამ გრაფიკის დახრილობას წარმოადგენს გარკვეული აზრით, აი ეს გრაფიკი, ხო? ანუ ზუსტად იგივენაირად იქცევა, ზუსტად ყოველ წერტილში მაძლევს ინფორმაციას, ახლა რანაირად იზრდება ეს სრული სარგებლიანობის გრაფიკი.